საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა ყალბი ფულის გასაღების ფაქტზე თურქეთის მოქალაქე მუსტაფა თურანი დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ დაკავებულმა 3000 თურქული ლირის ყალბი კუპიურები 1000 ლარის სანაცვლოდ გაასაღა. აღნიშნული პიროვნების ორგანიზებით საქართველოში თურქული ლირის ყალბი კუპიურების გასაღება წარსულშიც ხორციელდებოდა. დანაშაული თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე ვადით ითვალისწინებს. Გამოძიებით ასევე დადგენილია, რომ აღნიშნული პიროვნების ორგანიზებით საქართველოში თურქული ლირის ყალბი კუპიურების გასაღება წარსულშიც ხორციელდებოდა. მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის პირველი ნაწილით, რაც ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე ვადით.